fazer a hora que eu procurar. ჩადიდა? თქვენ აიღეთ როგორც? ო, რა ბილეთი აქვს? კარტი. წამოდა. მიდი, მიდი და მოვიდა, დავიღე. მე რა ბილეთი მე? ბატონო. ო, გადაიხადე იქ. რა ნახევარ საათი აიღეთ? მე რა ვიეთი ბილეთი თავი? 15-იანი. ეგ რა არის? მე რა. მაო, უნდა ვერკო. კარტი ძრავალი უკვე. არა უვიე ძირა. ეს არის მაგარი თამაში, და ბავშვო. არა. ვერ შეგამეთქვა, რა მე. ვერ შეგადალე.